გამარჯობა, მე სოფია ვარ. 11 მარტს საქართველოში მოსალოდნელია ღრუბლიანობის მომატება დასავლეთში უნალექოდ, ხოლო აღმოსავლეთში მცირე ნალექი და ნისლი იქნება. ყველაზე მაღალი ტემპერატურა +15 გრადუსი ბათუმში დაფიქსირდება, ხოლო ყველაზე დაბალი ტემპერატურა +1 გრადუსი გუდაურშია მოსალოდნელი. რაც შეეხება ამინდს ქალაქების მიხედვით, პროგნოზი ასეთია: სოხუმი +14 გრადუსი, ზუგდიდი +18 გრადუსი, მესტია +7 გრადუსი, ფოთი +15 გრადუსი, ბათუმი +15 გრადუსი, ოზურგეთი +16 გრადუსი, ქუთაისი +16 გრადუსი, ბორჯომი +10 გრადუსი, ბაკურიანი +6 გრადუსი, ცხინვალი +8 გრადუსი, გორი +9 გრადუსი, გუდაური -1 გრადუსი, თელავი +8 გრადუსი, რუსთავი +7 გრადუსი, თბილისი +8 გრადუსი. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.